ბოგვის საჯარო სკოლა, მეოთხე კლასი. მოსწავლეები: თამარი გიორგიაშვილი, ნეკა ჯაშიაშვილი, თამარი ოქრომელიძე, თემური სუხიტაშვილი, ლალი მელიქიშვილი, ლექსო ადუაშვილი, ბარბარე შიხიაშვილი, ლიზი მელიქიშვილი, მარიამ მელიქიშვილი, ანი დალაქიშვილი, თამარი გიორგაძე, ბარბარე ოგბაიძე, ბარბარე ნადირაძე, ლუკა ფარაჯანაშვილი, ნია ადოლაშვილი, ბარბარე ნონიაძე, სალომე ხაბალაშვილი, ნია დალაქიშვილი, მარიამ ვარდიშვილი. იბერია, ბარბარე შიხიაშვილი, ანი დალაქიშვილი, თემუკა სუხიტაშვილი, სამეფო ქართლი, ფარნავაზ მეფე. მოსწავლეები: მარიამ ვარდიშვილი, თამარ ოქრომელიძე, მარიამ მელიქიშვილი, ლექსო ადუაშვილი, ლუკა ფარაჯანაშვილი. ჩინეთი მსოფლიოს ყველაზე ხალხმრავალი ქვეყანაა. ჩინეთი მდებარეობს აღმოსავლეთ აზიაში. ჩინეთის დედაქალაქია პეკინი. ჩინეთის ცივილიზაცია დაიწყო იმპერატორ ცინ შიხუანდის მიერ დაახლოებით 3500 წლის წინ. ჩინეთის დროშა შექმნა ცვენ ლიანუსმა. მისი ძირითადი ფერი იყო წითელი, კომუნიზმის ფერი. მის მარცხენა ზედა კუთხეში გამოსახულია ხუთი ვარსკვლავი. ყველაზე დიდი ვარსკვლავი ასოცირდება კომუნისტური პარტიის მმართველებთან, ხოლო გავრცელებული აზრით დანარჩენი ოთხი პატარა ვარსკვლავი საზოგადოებრივ ფენებს. ჩინეთის გერბი წარმოადგენს წითელ წრეს, რომელზეც გამოსახულია ზეციური სიმშვიდის კარიბჭე. შესასვლელი აკრძალულ ქალაქში, ტიანანმენის მოედნის მხრიდან, რომელიც მდებარეობს პეკინში. კარიბჭის ზემოთ გამოსახულია ხუთი ვარსკვლავი, როგორც ჩინეთის დროშაზე. წითელი წრე ჩასმულია ხორბლის თავთავებზე. ჩინეთის პირველი იმპერატორად ცინ შიხუანგი ითვლება. 210 წელს, როდესაც იგი გარდაიცვალა, დაკრძალეს ხელოვნურად შექმნილი მთის ქვეშ სამარხში, რომლის გარშემო ნატურალური ზომის ტერაკოტის ქანდაკებები, მეომრები, ცხენები და ეტლები იყო განლაგებული, რათა საიქიოში დაეცვათ იმპერატორი. ჩინეთის ღირსშესანიშნაობები. ჩინეთის დიდი კედელი განუმეორებელი არქიტექტურული ძეგლია, რომელიც დღემდე ერთნაირად აოცებს მოგზაურებსაც და არქიტექტორებსაც. ის ჩინეთის სიმბოლო და მსოფლიოს ყველაზე გრძელი კედელია. 5000 კილომეტრის თანამედროვე მსოფლიოს 7 საოცრებაში და იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაშია შეტანილი. აკრძალული ქალაქი. აკრძალული ქალაქი მდებარეობს პეკინის ცენტრში. აკრძალული ქალაქი ერთ დროს სატახტო ქალაქი იყო, სადაც სამეფო კარი ცხოვრობდა და ჩვეულებრივი მოქალაქეები არ დაიშვებოდნენ. 8000 ოქროს სახურავიანი ოთახით. ის უძველესი ჩინური არქიტექტურის ძეგლია. იუნესკოს მიერ შეფასებულია, როგორც მსოფლიოში უდიდესი უძველეს შემონახულ ხის ნაკეთობათა კოლექცია. ფარნების ფესტივალი. ახალ წლის დადგომას ჩინეთში ორი კვირის განმავლობაში აღნიშნავენ. ამ დროს ქვეყანაში იმართება მასკარადები და ბაზრობები. ფარნების ფესტივალი ეს დღესასწაულის დასკვნითი ეტაპია და მისი ყველაზე ნათელი და სანახაობრივი ნაწილიც. ხალხური თქმულებების თანახმად, პეტარდების აფეთქების ხმა ბოროტ სულებს აფრთხობს. ეგვიპტე. ეგვიპტე არის ერთ-ერთი ყველაზე დასახლებული ქვეყანა აფრიკასა და დასავლეთ აზიაში. ეგვიპტის დროშა შეიცავს ეგვიპტის ნაციონალურ ემბლემას, სალადინის არწივს, რომელიც მოთავსებულია ცენტრალურ თეთრ ზოლში. დროშა ასევე შეიცავს წითელ და შავ ზოლებს. წითელი ფერი გაიგივებულია რევოლუციამდელ პერიოდთან, ხოლო შავი ფერი კი აღნიშნავს ეგვიპტელი ხალხის განთავისუფლებას მონარქიასა და ბრიტანული კოლონიალიზმისგან. ეგვიპტის გერბი წარმოადგენს ოქროს არწივს, რომელიც მნახველს ხელმარცხნივ იყურება. სალადინის არწივს ხელში უჭირავს წარწერა არაბულ ენაზე, რომელიც ითარგმნება როგორც ეგვიპტის არაბული რესპუბლიკა. არწივის მკერდზე გამოსახულია ფარი, რომელზეც დახატულია ეგვიპტის დროშა.
ეს ეგვიპტელთა ღმერთები არიან: მარცხნიდან მარნუ ანუბისი, ისისი, ოსირისი და რა. ფარაონი ტუტანხამონი 1922 წელს ფარაონ ტუტანხამონის სამარხი აღმოაჩინეს. სამარხი ნაწილობრივ გაძარცვული დახვდათ, მაგრამ შიგ მაინც საოთარი საგანძური დახვდათ. ზე გამოსახულია დედოფალი ნეფერტიტი, რაც ნიშნავს შენკენ მომავალ ლამაზ ქალს. ეგვიპტის პირამიდები ძველი წელთა რიცხვით 23 საუკუნიდან 20 საუკუნემდე აგებული ძვალ შესალაგებია. ეგვიპტის პირამიდები მსოფლიოს ძველი საოცრებაა. სურათზე ცხოველთა მუმიაა გამოსახული, რომელსაც სამარხში ატარებენ. გუნდი საბერძნეთის წევრები: ბარბარე ნონიაძე, ნელი ჯაშიაშვილი, ცალმე ხაბალაშვილი, ბარბარე ნადირაძე. ეს საბერძნეთის დროშაა. ძველი საბერძნეთი ელადა ძველი ბერძნული სახელმწიფოს საერთო სახელწოდება. ბერძნები დასახლებულები იყვნენ ბალკანეთის ნახევარ კუნძულის სამხრეთ ნაწილში, ეგეოსის ზღვის კუნძულებსა და მცირე აზიის დასავლეთ სანაპიროზე. იქ იყო ბერძნული ოლქი კარია, ლიკია, ლიდი და მზია. ათენ ქვეყნის დედაქალაქია. ყოველწლიურად აქ მსოფლიოს მრავალი ქვეყნის ტურისტი ჩადის. საბერძნეთის მოსახლეობა 10.65 მილიონია. ენა ბერძნული, რელიგია მართლმადიდებლობა. ეს კი ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობაა. საბერძნეთის აღმოსავლეთიდან აკრავს ეგეოსის ზღვა, დასავლეთიდან იონის ზღვა, ხოლო სამხრეთიდან ხმელეთშუა ზღვა. საბერძნეთის სანაპირო ზღვა 13,676 კილომეტრით მსოფლიოში მე-20-ია. 1400 საიდანაც 227 დასახლებულია, მათ შორისაა კრეტა, ოდითგანვე იოზის კუნძული. კიკლადი საბერძნეთის 80% შედგება მთლიანი რელიგიისგან და მისი უმაღლესი მთა იუმპო 2917 მეტრს აღწევს. მადლობა დიდი მოსმენისთვის.